მოგესალმებით. მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში ბრუნდება ახალ ამბებს 12 საათზე ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. ამ წუთებში ვანო მერაბიშვილს იმერეთის სამხარეო პროკურატურაში ელოდებიან. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გენერალურ მდივანს დასაქმების პროგრამასთან დაკავშირებით დაკითხავენ. ჩვენების მისაცემად დაბარებულია კახეთის გუბერნატორი ზურაბ ჭიაბერაშვილიც, რომელიც პროკურატურაში 2 საათზე უნდა გამოცხადდეს. ჭიაბერაშვილი არ გამორიცხავს, რომ დღევანდელი დაკითხვა მისი დაკავებით დასრულდეს. ჩვენი კორესპონდენტი ირაკლი აკობია ჩაგვერთვება ქუთაისიდან. ირაკლი, მოვიდნენ თუ არა ჩვენების მისაცემად დაბარებული მაღალჩინოსნები პროკურატურაში? Am წუთებში დასავლეთ საქართველოს საოლქო პროკურატურაში ვანო მერაბიშვილს ელოდებიან. Საქმე ეხება დასაქმების პროგრამას, რომლის მიხედვით სამუშაოს მაძიებელთა აღრიცხვის პროგრამის ფარგლებში გამოვლინდა ხარვეზები. Ამ პროგრამის მიხედვით საქართველოს მასშტაბით 21737 ადამიანი დასახლდა და მათ ბიუჯეტიდან 5,240,880 ლარი გამოეყოთ. Შეგახსენებთ, რომ ვანო მერაბიშვილი ჯერჯერობით არ იმყოფება პროკურატურაში, თუმცა მანამდე ზურაბ ჭიაბერაშვილმა გააკეთა განცხადება და მან აღნიშნა, რომ ეს არის ხელისუფლების პასუხი იმ აქტივობაზე, რომელსაც ვანო მერაბიშვილი და ზურაბ ჭიაბერაშვილი ახორციელებდნენ და არ არის გამორიცხული, რომ ამ საქმესთან დაკავშირებით მისი დაკავებაც მოხდეს. იმდინარ პოლიტიკურ მომენტში, როცა ქვეყანაში უამრავი პრობლემაა დაგროვილი, ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ გადაწყვიტა ყურადღების გადატანა იმ საქმეზე, რომელიც აბსოლუტურად აბსურდულად მიმაჩნია. მიუხედავად ისა, რომ პირველ დაკითხვაზე ყველა კითხვაზე პასუხი გავეცი, ბუნებრივია მე ვალდებული ვარ გამოვცხადდე დაკითხვაზე. რაც შეეხება კახეთში პრეზიდენტის რწმუნებულ ზურაბ ჭიაბერაშვილს, მისი დაკითხვა 14 საათისთვის არის დაგეგმილი. შეგახსენებთ, რომ ამჟამად პროკურატურაში ვანო მერაბიშვილი ჯერჯერობით არ არის მისული. დიდი მადლობა. ქუთაისიდან ირაკლი აკობია საუბრობდა. მაღალჩინოსნების დაკითხვაზე დაბარებას პარლამენტის თავმჯდომარე და პოლიტიკური პარტიების ლიდერები ეხმაურებიან. დავით უსუფაშვილის განცხადებით, პროკურატურას აქვს კითხვები, რომელსაც პასუხები აუცილებლად უნდა გაეცეს. თავისუფალი საქართველოს ლიდერს კი ამ ეტაპზე სამართლიანობის აღდგენის იმედი არ აქვს. კახა კუკავას ეჭვიეპარება, რომ არსებულ პირობებში ვინმეს დაკავება მოხდეს. მაშინ როცა 23 მაისის თემაზე არც ერთხელ არ გაჟღერებულა დასაკითხ პირთა შორის ბატონი ვანო მერაბიშვილის სახელი და გვარი, რატომ ხდება მისი თქვათ მოხსენება კვლავ რაღაცა ძველი სისხლის სამართლის საქმის კონტექსტში და რამდენად რეალურია ის, რომ ამ საქმიდან გამომდინარე რაღაც კონკრეტული სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა დაეკისრება ვანო მერაბიშვილს. ნახოთ მომავალი გვიჩვენებს. მე დავკარგე იმედი, რომ ჩვენი უნარო პროკურატურა თავისი იუსტიციის მინისტრის ხელმძღვანელობით როდისმე შეძლებს ვინმეს დაპატიმრება. ას მერაბიშვილი იქნება ეს თუ ადეიშვილი იქნება თუ სხვა, ეს არის ფარსი, რომელსაც ეწოდება სახელად კოაბიტაცია. ამიტომ ვიდრე საქართველოში რეალურად არ შეიცვლება სახელმწიფო ბალანსი, ამისი კარგი შანსი ქართულ ხალხს ეძლევა საპრეზიდენტო არჩევნებზე, მანამდე იმისი მოლოდინი, რომ სამართლიანობა ადგება, ჩვენ არ უნდა ქონდეს ენერგეტიკა. მე არაფერი ვიცი ამ თაობაზე. სამართალდამცავი ორგანოები მუშაობენ ბევრი მიმართულებით, ალბათ არის რაღაც კითხვები კიდევ კონკრეტულად ამპირების მიმართაც. დანარჩენი დეტალები მცადია მე არ ვიცი. პარლამენტში სპეციალური კომისიის შექმნა სითხოვს მოძრაობა სამართლიანობა უნდა აღდგეს. ამ მოთხოვნით მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ნანა კაკაბაძე საკანონმდებლო ორგანოს სპორტის სასახლეში მიღებულ რეზოლუციას წარუდგენს. რეზოლუციასთან ერთად პარლამენტ საბრალდებო დასკვნას გადაეცემა. ნანა კაკაბაძის განმარტებით საბრალდებო დასკვნაში ის საფუძვლებია წარმოდგენილი, რის გამოც მოძრაობა რეჟიმის შეფასებას სითხოვს. რეზოლუციის მთავარი მოთხოვნა მიხელ სააკაშვილის 9-წლიანი მართველობის შეფასებაა. ჩვენ შეგვაქვს ეს პარლამენტში და დაახლოებით ასე 10 დღის განმავლობაში გაველოდებით პარლამენტისგან რეაქციას. რეზოლუციაში ჩვენ ვითხოვთ, რომ პარლამენტმა შექმნას ამისათვის სპეციალური კომისია, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ აი ამ საკითხით იქნება დაინტერესებული. საბრალდებო დასკვნა ეს პირობითად არის იმისთვის, რომ ჩვენ დავეხმაროთ პარლამენტს მიიღოს თავისი გადაწყვეტილება. აქ არის ყველა ის საფუძველი, რის გამოც ჩვენ ვითხოვთ ამ რეჟიმის შეფასებას. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მოწოდება კონსტანტინოპოლიდან ილია მეორე 17 მაისის მოვლენებს გამოეხმაურა. მეცხრე არხის ექსკლუზიურ ინტერვიუში პატრიარქმა ქართულ ერს სიმშვიდისკენ მოუწოდა და ძალადობა დაგმო. უწმიდესი მილანის ედიქტის საიუბილეო 1017 წელთან დაკავშირებით მსოფლიო პატრიარქს რამდენიმე დღის განმავლობაში სტუმრობდა. ვრცელ ინტერვიუს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან თავარ გამოშვებაში საღამოს 9 საათზე შემოგთავაზებთ. ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ სიმშვიდე, ჩვენ უნდა დავიცვათ
ჩენი წესები, ჩენი წესადათი, მაგრამ ამავე დროს არ უნდა იყოს ძალადობა და არავინ არ უნდა მოახვიოს ერთმანეთს თავისი იდეები. მაგრამ მე მინდა თქვა, რომ ეს მოხდა იმ დროს, როცა სამი ჯარისკაცის გლოვა იყო საქართველოში და ეს ძალიან ცუდია, რომ ამასაც არ გაუწიეს თავისი ყურადღება არ მიაქციეს. 17 მაისს მომხდარ დაპირისპირებასთან დაკავშირების დაკავებული 4 პირის სასამართლო პროცესი გაიმართება დღეს საქალაქო სასამართლოში. დღეს გახდება ცნობილი, რა სასჯელ შეუფარდებენ დაკავებულებს. 4 პირის სამართალდამცველებმა გუშინ აიყვანეს მათ ბრალადედებად პოლიციისადმი დაუმორჩილებლობა და წვრილმანი ხულიგნობა. აღნიშნული დანაშაული ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 166 და 173 მუხლების ჯარიმას ან 90 დღემდე ადმინისტრაციულ პატიმრობას ითვალისწინებს. შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ 17 მაისს ეს ინციდენტთან დაკავშირებით გამოძიება გრძელდება. აღძრულია რამდენიმე სისხლის სამართლის საქმე. შინაგან საქმეთა სამინისტროს ქალაქ თბილისის მთავარი სამმართველოს, ძველ თბილისის სამმართველოს თანამშრომლებმა 17 მაისს კოლმეურნეობის მოედანზე მომხდარი ინციდენტის მონაწილე 4 პირი პოლიციის დაუმორჩილებლობის და წვრილმანი ხულიგნობის ფაქტზე ადმინისტრაციულ სამართალდამცველთა კოდექსის 166 და 173 მუხლებით დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო 17 მაისს მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით სისხლის სამართლის რამოდენიმე საქმეზე გამოძიებას აგრძელებს. პროტესტის უკიდურეს ფორმას მიმართა ჯორჯიან მანგანეზის ორმა თანამშრომელმა, მათ დილიდან შიმშილობა დაიწყეს. პარალელურად გრძელდება ქარხნის თანამშრომელთა გაფიცვაც, თუმცა ცნობილია, რომ შრომითი პირობების გაუმჯობესების მოთხოვნას ჯორჯიან მანგანეზის ხელმძღვანელობა არ თანხმდება. დაიწყება თუ არა მოლაპარაკება მხარეებს შორის? მირიან გორგოძე ჩაგორთება ზესტაფონიდან. მირიან, ხომ არ მოჰყვა გამოხმაურება შიმშილობის დაწყებას ქარხნის ხელმძღვანელობის მხრიდან? გაფიცულმა თანამშრომლებმა პროტესტის უკიდურესი ფორმით გამოხატვა დღეს დილიდან დაიწყეს. ამ დროისთვის ორი ადამიანი შიმშილობს. ჯორჯიან მანგანეზის თანამშრომლებმა გაფიცვა დაიწყეს გუშინ, ანუ მეორე დღეა, რაც თანამშრომელთა გაფიცვა მიმდინარეობს და აღსანიშნავია, რომ ამ დრომდე კომპანიის ადმინისტრაციის მხრიდან მათთან მოლაპარაკებაზე ჯერ არავინ გამოსულა. რაც შეეხება გაფიცვას და თანამშრომელთა გაფიცულ თანამშრომელთა მთავარ მოთხოვნებს, მათ რამდენიმე მთავარი მოთხოვნა აქვს. პირველ რიგში ისინი ითხოვენ სამუშაო პირობების გაუმჯობესებას, ხელფასების 50%-იან მატებას, ასევე ღამის ცვლაში მუშაობისას ანაზღაურების 20%-იან გაზრდას და ასევე კოლექტიური ხელშეკრულებების გაფორმებას. ასევე აღსანიშნავია, რომ თანამშრომელთა გაფიცვას უერთდებიან გაერთიანებული პროფკავშირების წარმომადგენლებიც. ჩვენ გუშინ დავიწყეთ გაფიცვა, რასაც არ მოყვა არანაირი შედეგი, მოლაპარაკებაზე არავინ არ წამოვიდა ადმინისტრაციიდან, ამიტომ დღეს დილით გადავწყვიტეთ, რომ მივიღოთ პროტესტის კიდევ უფრო მეტი უკიდურესი ზომა, რასაც ქვია შიმშილობა, და ჩვენ აგერებმა ადამიანმა ხვიჩამ დივანმა და მე გადავწყვიტეთ დღეიდან დავიწყოთ შიმშილობა და შიმშილობას გავაგრძელოთ მანამდე, სანამ არ იქნება მიღწეული ის შედეგები, რომელ შედეგებსაც ეს გაფიცული ადამიანები და ჩვენ ველოდებით ყველა ერთად. პირდებიან უკვე რამდენიმე თვეა, რომ მის სახით უნდა მოეცათ 10%, მაგრამ ჯერჯერობით არ შესრულებულა ეს მოთხოვნა. ველოდებოდით ამ თვემდე ხელფასი, სანამ დაირიცხებოდა კიდე იყო თქმულება, რომ ამ ხელფასზე მოუქცევდნენ, მაგრამ არც ამ ხელფასი არ მოუქცეს და ამიტომ მიმართეთ უკიდურეს ზომებს და მოხდა გაფიცვა და ორი დღეა უკვე მიმდინარეობს ეს გაფიცვა და არანაირი რეაგირება არ ხდება და ეხა უკიდურეს ზომებია, დაიწყო ხალხმა შიმშილობა. ჯორჯიან მანგანეზის თანამშრომელთა გაფიცვა ამ წუთებშიც მიმდინარეობს. აქ შეკრებილი ადამიანები ამბობენ, რომ პროტესტის გამოხატვას არ შეწყვეტენ მანამ, ვიდრე მათი მთავარი და ძირითადი მოთხოვნები არ იქნება დაკმაყოფილებული. დიდი მადლობა, ეს იყო მირიან გორგოძე ზესტაფონიდან, სადაც ჯორჯიან მანგანეზის ორმა თანამშრომელმა შიმშილობა დაიწყო. საპარლამენტო უმრავლესობა ითხოვს, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო უახლოეს დღეებში შეიკრიბოს და რეგლამენტი ახალ კანონმდებლობასთან შესაბამისობაში მოიყვანოს. განცხადება ამის შესახებ ცოტა ხნის წინ ზაქარია ქუცნაშვილმა გააკეთა. მიზეზი საერთო სასამართლოების შესახებ კანონის ამოქმედება გახდა. პარლამენტის თავმჯდომარემ კანონს ხელი გუშინ მოაწერა. გვანცა პაპავაძე ისაუბრებს დეტალებით. გვანცა, კონკრეტულად რა ცვლილებას ითხოვს რეგლამენტში უმრავლესობა? ცვლილება
გადაწყვეტილების შემდეგ ნაერია დღეს მოქმედი რეგლამენტით გადაწყვეტილება მოსამართლეთა კონფერენციაში ხმათა უმრავლესობით მიიღება კანონში შეტანილი ცვლილებების თანახმად კი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხელმძღვანელ რგოლში იმ მოსამართლეს აირჩევენ ვინც ხმათა 2/3-ის მხარდაჭერით ისარგებლებს ასევე შემოღებულია ფარული კენჭისყრის სისტემა ასევე იუსტიციის უმაღლეს საბჭოში კანდიდატის წარდგენის შესაძლებლობა უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის გარდა ასევე ნებისმიერ მოსამართლეს შეეძლება საერთო სასამართლოების შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებების თანახმად იცვლება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დაკომპლექტების წესი ახლა 6 წევრს პარლამენტის საზოგადოებრივი ორგანიზაციებიდან წარადგენს 1 წევრი იქნება უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე დანარჩენ 8-ს კი მოსამართლეთა კონფერენცია აირჩევს დღეს საპარლამენტო უმრავლესობაში ითხოვენ რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო შეიკრიბოს შეარჩიონ რეგლამენტის ახალი პროექტი რომელიც კანონში შეტანილ ცვლილებებთან იქნება თანხვედრაში პარლამენტს აეკრძალა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს თავის წევრების დაგეგმვის უფლება ამიტომაც მე ბატონი ვახტანგ ხმალაძე და ბატონი შავო შავგულიძე გამოდივართ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს შემადგენლობიდან და იქ შევლენ არაპოლიტიკოსები სწავლული იურისტების სახით უფლებადამცველების სახით ადვოკატების სახით ჩვენ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრები მოვითხოვთ რომ მოწეული იქნას იუსტიციის უმაღლეს საბჭოს თემა უახლოეს დღეებში რადგან რეგლამენტი რომელიც რეგლამენტის მიხედვით ჩატარდეს მოსამართლე კონფერენცია მოითხოვს ახალ კანონთან შესაბამისობაში მოყვანას საერთო სასამართლოების შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებები დღეიდან ამოქმედდება მას ხელი გუშინ პარლამენტის თავმჯდომარემ მოაწერა. დიდი მადლობა, ეს იყო გვანცა პაპავაძე. ერთი საათის წინ განახლდა საქალაქო სასამართლოში ბაჩო ახალაია საქმის არსებითი განხილვა. დღევანდელ სხდომაზე ბრალდების მხარის მოწმეებს ვაზიანის და სენაკის ეპიზოდთან დაკავშირების დაკითხავენ. ბაჩო ახალაიას და მასთან ერთად ბრალდებულებს წამებასა და არაადამიანურ მოპყრობაში ადანაშაულებენ. დაიკითხება დაზარალებულა ცნობილი ორი მოწმე და კიდევ სამი პირი. სხდომას ბრალდებულებიც ესწრებიან. დღემდე დაკითხულია 16 მოწმე დაზარალებული სხვადასხვა ეპიზოდების ერთი ეპიზოდი თითქმის ამოწურულია რამოდენიმე მოწმე არა ხოლმე ასე დაგეგმარჩენილი დასაკითხი დანარჩენი ფაქტობრივი გარემოები როგორც თავად ესწრების და უფრო დაგურებული ხართ ვიდრე საზოგადოების დარჩენილი ნაწილი მოწმეები გამოდიან და ადასტურებენ მათ მიმართ განხორციელ ძალადობის ფაქტებს ძელდება თავდაცვის ეპიზოდთან დაკავშირებით განხილვა პროცესები სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ დღემდე რამდენი მოწმეს დაიკითხა, არც ერთი ბაჩო ახალაიას ბრალდებასთან დაკავშირებით არ საუბრობს და ველოდები მას, როდის დადგება ეს პროცესი, ან საერთოდ დადგება თუ არა, მოუვიდეს რომელიმე პიროვნება და რაიმე დანაშაულის სახე მაინც განაჩადოს ბაჩო ახალაიას. ამ წუთებში საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი აზერბაიჯანელ კოლეგას რამილ უსუბოვს ხვდება. ირაკლი ღარიბაშვილი ოფიციალური ვიზიტით აზერბაიჯანში გუშინ გაემგზავრა. მინისტრი უკვე შეხვდა აზერბაიჯანის პრეზიდენტს ილხამ ალიევს. საუბარი შეეხო სამართალდაცვის სფეროში ორი ქვეყნის თანამშრომლობის საკითხებს. ვიზიტის ფარგლებში ასევე დაგეგმილია შეხვედრები აზერბაიჯანის რესპუბლიკის ეროვნული უშიშროების, საგანგებო სიტუაციების მართვის მინისტრებთან და საზღვრის დაცვის სამსახურის ხელმძღვანელობასთან. დღესვე ირაკლი ღარიბაშვილი დიდების ხეივანში იმყოფებოდა, სადაც აზერბაიჯანის ეროვნული გმირების მემორიალი გვირგვინით შეამკო. მინისტრმა ჰეიდარ ალიევის საფლავიც მოინახულა. ენერგეტიკის მინისტრმა კახა კალაძემ კასპის რაიონის სოფელ წინარეხში მიმდინარე გამრიცხველიანების სამუშაოები მოინახულა. კომპანია ენერგოპრო ჯორჯია სოფლის ელექტროგამანაწილებელ ქსელს მოაწესრიგებს და წინარეხში მცხოვრებ 232 აბონენტს ინდივიდუალურ მრიცხველს დაუმონტაჟებს. მიმდინარე წელს სხვადასხვა რეგიონში 50,000-მდე აბონენტის გამრიცხველიანება იგეგმება, ხოლო შემდგომი ორი წლის განმავლობაში დაგეგმილია დამატებით 140,000 მრიცხველის დამონტაჟება. გარდა ამისა გარემონტდება სატრანსფორმატორო პუნქტები და გაუმჯობესდება ქსელის ინფრასტრუქტურა. კენ დავიწყეთ პროგრამა გამრიცხველიანების ფონის საქართველოს მასშტაბით დღეს უკოპოლიციის და ხარჯის კასპის რაიონში და აქაც მიმდინარეობს 300 ოჯახის ინდივიდუალური მრიცხველის დაყენება 2015 წლის ჩათვლით საერთოდ დასრულდება გამრიცხველიანების პროგრამა 200,000 აბონენტი აქვს დარჩენილი და მოსახლეობა დავასრულებთ სამუშაოებს უყურადღებო თუ იყო რა დღეს მადლობა ჩემი მთავრობისა ასე უყურადღებო მოგვაქციეს ასე პატივს ჩვენ და ამერიდან გვექნება გამრიცხველება დაწყარდებით დაწყებით და თავარი მოვლენები ამ დროისთვის ახალი ამბებით პირველ საათზე დაუბრუნდებით დროებით.